ბატონ გიორგი კალაკაშვილი, სოციალური სამართლოს უფროსი ყავს ხაზზე. მოგესალმებით, ბატონ გიორგი, მოგესალმებით. მოგესალმებით. ბატონ გიორგი, მოკლედ, საკმაოდ ისეთი გამოხმაურება ჰპოვა საარსებო მინიმუმის ქვედა ზღვარმა 84 და 90-მა თეთრმა. რაღაც დაგიმალოთ, ჩვენ საკმაოდ მწვავე განხილვა გქონდა ამ თემის და ვერაფრით ვერ მივედით იმ დასკვნამდე. რა ფორმით, ანუ რის საფუძველზე? რის საფუძველზე, ბატონო გიორგი? ანუ საიდან გაჩნდა ეს ციფრი 4 ლარი და 80 თეთრი? თუ შეიძლება რომ გვითხრათ, ანუ როგორ ითვლება? რა შედის და რა არის გათვალისწინებული? კი ბატონო, მოგახსენებთ. ესე იგი, საარსებო მინიმუმი დგინდება მინიმალური სასურსათო კალათის საფუძველზე, რომელიც დამტკიცებული არის შრომის და ჯანმრთელობის სოციალური დაცვის სამინისტროს მინისტრის მიერ. ამ მინიმალური სასურსათო კალათა შედგება 40 დასახელების პროდუქტებისგან. შეგიძლია დაახლოებით მაინც რომ გითხრათ რა პროდუქტებს გულისხმობთ, იმიტომ რომ ჩვენ ცადეთ დაგვეთვალა რა ჭირდება ადამიანს იმისთვის, რომ არ დაიღუპოს უბრალოდ და ვერ გამოგეყვანოთ. მოგახსენებთ, 40 დასახელების პროდუქტისგან შედგება ეს კალათა, რომლის ეს არის შრომისუნარიანი ასაკის მამაკაცის რეკომენდებული შემადგენლობა. თითოეულ პროდუქტს მიწერილი აქვს დღიური მოხმარება და ამ პროდუქტების ენერგეტიკული ღირებულების ჯამი დღეში შეადგენს 2300 კილოკალორიას. მოგახსენებთ რა პროდუქტები შედის? დიახ, ეს წუთით ახლა ხსნი. ესე იგი, შედის პური, ფქვილი, ნორნაირი, ლობიო, ბრინჯი, ბურღულეური მაკარონი, ხორცი შედის ძროხის, ღორის, შინაური ფრინველის, არის თევზი, ზეხვეული, რძე. ბატონ გიორგი, ნატურალურ პროდუქციაზე საუბარი თუ ხელოვნურზე? ბოდიშ, უნდა გაგაცვეტინოთ, ბატონო გიორგი, თქვენ ეხა ფანტასტიკური არ მესმის კარგად. დიახ, თქვენ ეხა ფანტასტიკური ინგრედიენტები და ფანტასტიკური პროდუქტები ჩამიშეთი, რომ კარგს უფრასად გაშლი და ამ საარსებო მინიმუმით ადამიანი, მაგრამ რეალურად 4 და 80 თვე რამა როგორია? მე უბრალოდ კონსტატაცია გავუკეთე ამ კალათში რა შედის. თითოეულ პროდუქტს აქვს მიწერილი დღიური მოხმარება, ანუ დღიური რამდენი არის დღეში მოხმარება, რამდენი უნდა იყოს დღეში მოხმარება, რომ საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღოთ 2300 კილოკალორია. ბატონ გიორგი, იცით რა არის ყველაზე მეტად გასაკვირი? მინიმუმ პური რა დავთვალოთ ყოველ დღე ადამიანმა რომ მოიხმაროს, ხოლოდ პურზე, კომუნალურ გადასახადებზე და მგზავრობაზე შეიძლება იყოს ეს თანხა და დამატებით არანაირ პროდუქტზე არ ყოფნის, იმიტომ რომ ჩვენ რეალურად პირდაპირ ეთერში ვცადეთ დაგვეთვალა, რომელ 40 პროდუქტზე საუბრობთ, იმიტომ რომ მართლა ცოტა რეალობისგან ძალიან შორს არის, რასაც ახლა გიხსნით. ანუ ამ პროდუქტების საფუძველზე განსაზღვრეთ, სადაც შედის თავის მაულის საშუალებები, იგივე ბოდიში და თქვათ ტუალეტის ქაღალდი, ფხვნილი რო რაღაცა გაირეცხო, საპონი რო ხელი დაიბანო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, იმიტომ რომ 4 ლარი და 80 თეთრი არ ყოფილა. ორი კომპონენტისგან, ერთი კომპონენტია სასურსათო ხარჯი, მეორე კომპონენტი არის არასასურსათო ხარჯი. ანუ 4 ლარში შედ. სასურსათო ხარჯები, სასურსათო ნაწილი არის 40 პროდუქტი. ძალიანაც საარსებო მინიმუმში 70% შეადგენს სასურსათო ხარჯები და 30% არასასურსათო ხარჯები. ანუ 70% ყველა დაითვალეთ, მთლიანი ღირებულება აი დაუშვათ რომ ავიღოთ რეალური რიცხვი 2014 წლის ივლისში, საარსებო მინიმუმი შეადგენდა ივლისის თვეში 154.7 დოლარს. აქედან 70% გათვალისწინებული არის სურსათზე. გზავრობა ბატონო, რომელიც მოგახსენებთ, არის აბსურდია, დღიური მოხმარება ეს შეგიძლია ჩვენს ახლა მე ჩამოგითვალეთ ზეპირად, მაგრამ შეგიძლია თქვა. შეიძლება რომ ეს დოკუმენტი საიდანაც თქვენ ამ მასალას გვაწვდით, მეილზე გადმოაგზავნოთ ჩვენთან. ჩვენს ვებგვერდზე დევს. ჩვენს ვებგვერდზე დევს ეს პროდუქტების ჩამონათვალი, რომის მიხედვითაც არის გამოყვანილი. მედიკამენტები შედის უკაცრავად ამ ყოლაფერში? აი გიხსნით. განსაზღვრული კალათა არსებობს მხოლოდ სურსათისთვის. არასასურსათო ნაწილი არის 30%, და ის განსაზღვრული არ არის პროდუქტების ჩამონათვალი არის. ჩამონათვალი არის მხოლოდ სასურსათო პროდუქტების. კომუნალური გადასახადებიც გაქვთ შეყვანილი ამაში? ყველაფერი არის შეყვანილი, მაგრამ სია არ არის. ზოგი ითვლის სიის გარეშე. არ გამიგიორგი, ერთი ისეთი კითხვა. უბრალოდ სურსათის სია შეიქმნა, იმიტომ რომ აღებული იყოს 2300 კილოკალორია. 2300 კილოკალორია შეიძლება ადამიანმა შეაგროვოს როგორც პურით. ბატონ გიორგი, ადამიანი უნდა დაждდეს და კალორიები ითვალოს, ბატონ გიორგი. უნდა კითხოთ, არ შემიძლია. როგორც არის. არა, ამისთვის სია არსებობს. დანარჩენი არის 30% აღებული. ბატონ გიორგი, თქვენ ეთანხმებით? პირადად ამათ მიერ დადებული დასკვნა. ანუ ეს თქვენ ანუ ამას ეთანხმებით და თქვენ თვლით რომ ეს ნორმალური, რეალისტური ციფრი არის, რომლითაც ადამიანმა უნდა იარსებოს დღეში, თქვენ ესე თვლით?
Ანუ თქვენ ყოფთ გეყოფოთ 4-ი და 93 მაინტერესებს. ეს არის ლაპარაკი საარსებო მინიმუმზე. საარსებო მინიმუმზე გეყოფოთ. არანაირი აქტიურების ელემენტები, პატარაც კი ჩათვლილი ამაში არ არის. ანუ და თulit რომ ეს არის საარსებო მინიმუმი, აქ არ არის. გასაგებია თვითონ საარსებო ლაპარაკი არ არის, პატარაც ინდიდრესეც კი. იცით რა არის? მე ამაზე პასუხს გასცემ თალსახად. 2300 კილოკალორია თუ კი იძახის ჯანდაცვის სამინისტროს საკმარისი შრომისუნარიანი ასაკის მამაკაცისთვის მე გაგიმეორებთ იგივეს, იმიტომ რომ მე არც ექიმი ვარ, ამაზე არ შემიძლია პასუხი გაგცეთ.